ცოლი დაბრუნდება სახლში. მივა ქმართან და ამწუხრებული სახია აქ და ქმარი შეეკითხება, რა იყო, რა მოხდაო და. რა მოხდაო და ცოლი ეუბნება, გინეკოლოგთან ვიყავიო. ხო და ამიგზალაო, მორითო, არ შეიძლება ურთიერთობაო, სექსუალური ურთიერთობა რა გქონდესო. ამიტომ უნდა შევიკავოთ თავი და 2 თვე უნდა გავჩერდეთო და. ქმარს ეწყინება ახლა, რა ამბავია 2 თვეო და რა არის ამნაირიო. აი ჯანდაბასო, მე ვითმენო, მაგრამ ერთი ის მაინტერესებს. სტომატოლოგმა რა გითხრა? სტომატოლოგთან არ ყოფილვარო და. ხო და წადი გაარკვიე სტომატოლოგი რას გეტყვის. ხო და თუ დაგთახთა სტომატოლოგი აღარ მოგვიწევს მოთფენაო.